იუნესკოს ორგანიზებით საარჩევნო საკითხებზე მოსამართლეთა სამუშაო შეხვედრა გაიმართა. ორი დღის განმავლობაში ისეთი საკითხები განიხილეს, როგორიცაა საარჩევნო ელექტრონული ტექნოლოგიები, ცვლილებები კანონმდებლობაში, ელექტრონული საშუალებების შესაბამისობის აუდიტის შედეგები, საარჩევნო დავებთან დაკავშირებული სასამართლო პრაქტიკა. ცესკოს თავმჯდომარემ დეტალურად ისაუბრა იმ სტრატეგიულ მიმართულებებზე, რომლებიც კენჭისყრის პროცესის მაქსიმალურად გამჭვირვალე და ინოვაციური გზით წარმართვას უკავშირდება. მონაწილეებს ინფორმაცია მიაწოდეს ასევე კენჭისყრის პროცესში საარჩევნო ტექნოლოგიების დანერგვის და გამოყენების პროცესის შესახებ. ძალიან კარგ პრაქტიკად და ტრადიციად ჩამოყალიბდა ყოველი საერთო არჩევნების წინ ადმინისტრაციულ საქმეთა გამხილველ მოსამართლეებთან საინფორმაციო სამუშაო შეხვედრის გამართვა, რომელიც იუსტიციის უმაღლეს საბჭოსთან მჭიდრო თანამშრომლობით ხორციელდება. აღნიშნული შეხვედრის ფარგლებში ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა მოსამართლეებს მივაწოდოთ ინფორმაცია იმ უკანასკნელი საკანონმდებლო თუ ცენტრალურ საარჩევნო კომისიის დონეზე მიღებული ნორმატიული ბაზის შესახებ, ისევე როგორც ტექნოლოგიური საშუალებების გამოყენებასთან დაკავშირებით. ვფიქრობ, რომ უკვე ტრადიციად დამკვიდრებული ეს შეხვედრები, რომელიც ყოველი არჩევნების წინ იმართება, არის ორმხრივად პროდუქტიული, როგორც საარჩევნო ადმინისტრაციის წარმომადგენლებისთვის, ისე ჩემი კოლეგებისთვის, მოსამართლეებისთვის, რათა სათანადოდ, სწორად აღსრულდეს მართლმსაჯულების პროცესი.